ჩხუბობენ. კი, აი ჭიანჭველები ჩხუბობენ, გლიჯავენ ერთმანეთს. და სულ შავი იგებს. დავკარგი. ესე ახლოს მოვაკეთოთ, შორიდან. აი ჩემ ხეთან მოდიოდნენ. და მოიგო შავმა. ხო, ეს მეხუთე და ისევ შავმა მოიგო. ბატონო ნიკოლოზი. აგ ნაბელები გვაქვს. გიგანტური ეზო და ყველაფერი რაღაც მოგვიწონა. რაღაცა ნასქიში წავიდეს. იძინ ნასკი. ეს დაიჭირე არცად არ გაუშვა მაგრიმისა. ა! მე მეთქი მიკბინა. მაგარი მებრძოლა. აი ეგ ჭიანჭველები გვყავს. ჭიანჭველები. გადავაცოთ ხარ. სად ხარ შავი? ვერ ხარ, სად ხარ? შავო. კიდე ისეთი გოლიათი ვიპოვე, როგორც შავი. ვაჩხუბოთ? საყვარელია. დავაჩხუბოთ. თვითგაჩის დავსვათ ხა ეს გოლიათი. გოლიათი, ისა გოლიათი ნიკოლოზ. ო მეორე გოლიათთან. აი ბა. ერთნაირები არიან ხო? არა, მეორე ცოტა პატარა თითქოს. ეს რა პუცკუნტელა დადის უყურე ნიკო. ხო და ესეთები დადიან აქ. ძალიან პატარა ვერც კიდევ ვნახოთ. ე, სად გაიქცა? ე ბიჭო. ესეც სად გაიქცა? ეშინიოთ ერთმანეთის. სად იქცევ შენ უტვინო? ბერია. ჯერ უტვინო სად გაიქცი ის კი ყოჩაღი არ შეძალე. აუ გაჩერდი და ხო მომიშალე ნერვები და. აა ხა ჩემ ხალხთან ნუ გამოლიხარ. ჩხუბი გაიმართა. თუ გაიქცევ მოვკლავ. ვინც გაიქცევა იმას მოვკლავ. ეს რომელი იგებს? შავი. ხო, შავი იგებს. ოპო, ოპო, შავი ფეხებზე დადგა. ეს ცოტა გადმოვიდე თუ არა შავიდან გადასაღები ის ცუდია. მე ხარ გადმოხვდე ნიკოლოზ აქედან თუ არა? მე? შენ არა, ჭიანჭველებზე გეუბნები კაცო. სად არის? გაჯგა აქეთ გამოვსვავ ცოტა. აა გაგრძელე. ოი შიშარა შიშარა არა, გადააკეთე რა. არა, არა, აქედან დავსვავ.